დღეს მეტყევის დღეა. გარემოს დაცვის მინისტრმა სატყეო სექტორში შეტანილი წვლილისთვის მეტყევები დააჯილდოვა. უწყების ხელმძღვანელმა მათ სიმბოლური საჩუქრები და სიგელები გადასცა. მე მინდა გულით მიულოცო ყველა იმ ადამიანს, რომელიც ამ დარგში მოღვაწეობს. ჩვენი სამინისტრომ დღეს წარადგინა რამდენიმე კანდიდატი, რომელსაც გადაეცათ შესაბამისი პრიზები და მადლობა გამოეცხადათ იმ გაწეული შრომისთვის. ჩვენ დავაჯილდოვეთ წარმატებული მეტყევეები და სატყეო სექტორში შეტანილი მნიშვნელოვანი წვლილისთვის და ღვაწლისთვის ჩვენი ღვაწლმოსილი თანამშრომლები. ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის სატყეო სექტორის პოპულარიზაცია. სატყეო სექტორს უკავია ძალიან დიდი როლი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში. ეს არის უმაღლესი ჯილდო მეტყევისათვის, რომ ღირდა ცხოვრება იმისთვის, რომ დაფასებული იყო შენი შრომა.